გაუფასურებული ლარის ფონზე ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი გაზარდა. გაზრდილი საფასურის გადახდა იმ მოქალაქეებს მოუწევთ, რომლებსაც ცესხილ არში აქვთ და რეფინანსირება ზიამებული. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით რეფინანსირების განაკვეთი 8.5%-ამდე გაიზარდა. რეფინანსირება ზია თებერვლის მონაცემებით 54.800 კრედიტია მიბმული. მიუხედავად იმისა, რომ ეს განაკვეთი ისე არც მკაცრი არის, კიდევ უფრო გამკაცრდა ორი კვირის წინ, რაც იმას ნიშნავს, რომ შესაბამისი პროცენტით 120.000-ზე მეტ მსესხებელს, რომელსაც ეგეთი სესხები აქვს, რომელიც მიბმული არის მაგ განაკვეთზე, გაუძვირდა სესხი. ცუდი არის ეს მათთვის, ცხადია, კარგი არ არის, ანუ მეტის გადახდა მოუწევთ და კრიზისის დროს ეს რთული ამბავია, მაგრამ ეროვნული ბანკის მიზანი არის ინფლაციის კონტროლი და ინფლაციის კონტროლისთვის ეგ არის საუკეთესო მექანიზმი. იმ ადამიანებისთვის, ვისაც რეფინანსირებაზე მიმული სესხი აქვს, რა თქმა უნდა, ცვირდება სესხი იმდენი პროცენტით, რამდენი პროცენტითაც გაიდება რეფინანსირების განაკვეთი, ან შემცირდება და ეს საბოლოო ჯამში გარკვეულ პერიოდის შემდეგ ანელებს ფასების ზრდას. ფასების ზრდა კი, რა თქმა უნდა, ურთხავს ჩვენს ჯიბეებს. ამ გადაწყვეტილების მიღება ეროვნულ ბანკს მოუწია იმიტომ, რომ ქვეყანაში ერთი რომ დაიწყო ფასების ზრდა ყველაფერზე, ვალუტის კურსი მოგეხსენებათ რა ნიშნულზეც არის და ფაქტობრივად კატასტროფა ჭირს ჩვენს ეროვნულ ვალუტას. ამიტომ არჩევანი სამწუხაროდ ეროვნულ ბანკს დიდი არ ქონია. იმ შემთხვევაში, როდესაც მთავრობა ფაქტობრივად ვერ აკეთებს ეკონომიკური მდგომარეობის გამოსასწორებლად, ეროვნულ ბანკს ბევრი ბერკეტი არ ჰქონდა დარჩენილი იმისთვის, რომ უზრუნველყოს ფასების სტაბილურობა.